უზურგეთის რაიონში დღეისათვის ფიქსირდება COVID ინფიცირების დადასტურებული სულ 799 შემთხვევა. ბოლო 24 საათის განმავლობაში დაფიქსირდა 35 ახალი დადებითი შემთხვევა, ამათგან ერთი სამწუხარო ფაქტი, ეს გახლავთ გარდაცვალების ფაქტი, შუახნის მამაკაცი, რომლის გარდაცვალება დაფიქსირდა აჭარაში. ანამნეში აღინიშნებოდა ამ პიროვნებას თანხლები დაავადება შაქრიანი დიაბეტი და ასევე აღინიშნება სავარაუდო დაგვიანებული სამედიცინო მიმართვის შემთხვევა. ეს გახლავთ ოზურგეთში უკვე გარდაცვალების მეექვსე შემთხვევა. რაც შეეხება ახალ საეჭო პაციენტებს, 122 ახალი ნიმუში იქნა აღებული. გვაქვს ესე იგი გამოჯამრთელების დადებითი დინამიკა, ეს გახლავთ 298 ადამიანი. და დღეისათვის აქტიური რჩება 96 ადამიანი.